რა შეეხება გასული კვირის მთავარ მოვლენებს ეკონომიკაში, ბიზნეს საზოგადოებისთვის უმნიშვნელოვანესი და მთელი ქვეყნის ეკონომიკისთვის თამაშის წესების შემცვლელი იქნება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ენტონი ბლინკენის 23 მაისის განცხადება, რომ შეერთებულმა შტატებმა სავიზო სანქციების რეჟიმი დააწესა ხელისუფლებასა და მართველი პარტიის წარმომადგენლების, ასევე მათი ოჯახის წევრებისთვის. სანქციები უკავშირდება ხელისუფლების მიერ საქართველოს ევროატლანტიკური გზიდან გადახვევას, დემოკრატიის ძირის გამოთხრას, რუსული კანონის მიღებას, მშვიდობიანი პროტესტის, ძალადობრივ ჩახშობას და მოქალაქეთა დაშინების კამპანიას. სახელმწიფო დეპარტამენტის განმარტებით, მათი სია, ვისაც სავიზო შეზღუდვები დაუწესდება, საჯარო არ იქნება. ეს არის ის, რისი ლეგიტიმაციას და უფლებაც აქვს დღეს შტატების ხელისუფლებას. ისევე როგორც არანაკლებ მძიმეა ბოლო 33 წლის განმავლობაში საქართველოს განუყრელი მეგობრის და სტრატეგიული პარტნიორის განცხადება, რომ საქართველოს ხელისუფლების მიერ ანტიევროპული და ანტიამერიკული საგარეო პოლიტიკური კურსის დაჭერიდან, ასევე აგენტების კანონის მიღებიდან გამომდინარე, შეერთებული შტატები გეგმავს ძირეულად გადახედოს და ხელახლა შეაფასოს საქართველოსთან ორმხრივი თანამშრომლობის მიმართულებით არსებული პოლიტიკა. რაც შეეხება ფინანსურ სანქციებს, ის არ არის ძალაში შესული. და ეს მომავლის უმძიმესი გაცხადებული პერსპექტივაა. რაც შესაძლოა გამყარდეს ამერიკის სენატსა და კონგრესში დაინიცირებული აქტებით, საკანონმდებლო აქტებზეა საუბარი, რომელსაც ხელს აწერენ როგორც დემოკრატები, ასევე რესპუბლიკელები. ზოგადად საქართველოსთან დაკავშირებით, მე არ მახსენდება პრეცედენტი ან თემა, როცა ამერიკაში და ამერიკის ხელისუფლებაში არ ყოფილიყო კონსენსუსი, ანუ შეთანხმება ორთავე კონკურენტებად დაპირისპირებულ პარტიებს შორის. წელს კონსენსუსში იგულისხმება როგორც ტრამპის რესპუბლიკური პარტია, ასევე მოქმედი პრეზიდენტის ჯოზეფ ბაიდენის დემოკრატების პარტია. ორთავე ავანგარდშია საქართველოსთვის შესაძლო სანქციების დაწესებისა, რაც ნიშნავს, რომ ამას იზიარებს როგორც ამერიკის მოქმედი პრეზიდენტი, ასევე შესაძლო მომავალი პრეზიდენტიც დონალდ ტრამპის სახით, რომელზეც ახლო მხედველი ქართველი პოლიტიკოსების ნაწილი მყიფე იმედებს ამყარებენ. ეს დაახლოებით ისეთივეა ეს იმედები, როგორც გლობალური ომის პარტია თუ რა ვიცი, მასონთა ლოჟა, რაც ასევე შემოიჭრა მართველი გუნდის რიტორიკაში ომიკრონის ბაქტერიასავით. ცხადი ამ განცხადებებმა მყისიერი ასახვა ხპოვა ეკონომიკაზე. იგულისხმება ლარის კურსი, ქართული კომპანიების აქციების ფასი ლონდონის საფონდო ბირჟაზე, განწყობები ბიზნესში, რომელიც მკვეთრად უარესდება და ამის დასტურია ეკონომიკის მინისტრთან და მის გუნდთან გასული კვირის ბოლოს ტურიზმის ინდუსტრიის შეხვედრა, სადაც სექტორმა უპირობოდ მოითხოვა რუსული კანონის გაწევა და მასზე ვერანაირი პასუხი ვერ მიიღო მთავრობისგან, გარდა ერთისა, რომ გადაგვირჩიეთ ოქტომბერშიო და კი ბატონო. რაც შეეხება ლარის კურსს და როგორ რეაგირებს ლარი ამ კვირაში სავიზო სანქციების დაწესებაზე, ამბავის შემდეგ გვარი იყო ლარის გაცვლითი კურსი, რომელსაც ახლა ხედავთ ჩვენს პლაზმაზე. გასული კვირის პირველ ნახევარში დოლართან მიმართებით 2.71, 72-ის ნიშნულზე გახლდათ. კვირის ბოლოს ის გაუფასურდა და პარასკევს ბლუმბერგის სისტემაში 2.78 თეთრს მიაღწია. ამასთან კომერციულ ბანკებში შეერთებული შტატების დოლარის ყიდვის ფასი 2.82 თეთრსა და 2.84 თეთრის ფარგლებში. აქვე იმასაც გეტყვით, რომ 22 მაისს ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი 25% დაწია 8%-ამდე და ეს შემცირების გადაწყვეტილება ეროვნულმა ბანკმა მიიღო. რაც შეეხება ლარის კურსს კვირის ბოლოსკენ, როგორც მოგახსენეთ, 2.72 თეთრზე გაჩერდა ოფიციალური კურსი, თუმცა კომერციული კურსი თითქმის არც ერთ ბანკში არ არის 2.80-ზე ნაკლები. რაც შეეხება ქართულ კომპანიებს ლონდონის საფონდო ბირჟაზე, მართალია კვირის ბოლოს აქციებმა გარკვეულწილად დააჩვენა, თუმცა ერთკვირიან ჭრილში მათი ღირებულება არის საგრძნობლად შემცირებული. ასევე არ არის უკან მოგებული წინა პერიოდის წაგებები. BGO საქართველოს ბანკის აქციები მიმდინარე კვირაში 3%-ით შემცირდა. ამჟამად ერთი აქციის ღირებულება
ორმოცი გირვანქა სტერლინგის ფარგლებშია. კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 1.970 მილიონ ფუნტ სტერლინგს აღწევს. ბოლო 6 თვეში კომპანიის აქციები პლუსში რჩება 23% ნახევრით. ზრდას ინარჩუნებს BGO. TBC PLC აქციების ღირებულება ერთკვირიან ჩვილში არ შეცვლილა. ბანკის ერთი აქცია ხედავთ 26 ნახევარი 26.6 მეათედი გირვანქა სტერლინგი ღირს და კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 1.460 მილიონ ფუნტ სტერლინგს შეადგენს ბოლო 6 თვეში. TBC PLC-ის აქციები 38.1%-ით გაიზარდა. და მესამე კომპანია CGO, საქართველოს კაპიტალი, GCAP-ი, აქციების ღირებულება ერთკვირიან ჩვილში 1%-ით და 38.1%-ით შემცირდა, შედეგად აქციის ფასი 10 გირვანქა სტერლინგის ფარგლებშია. კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 466 მილიონი გირვანქა სტერლინგია და ბოლო 6 თვეში კომპანიის აქციები 10.13%-ით გაიზარდა. გვინდა არ გვინდა ეს კვირა საკმაოდ რთული იქნება საქართველოს ეკონომიკისთვის და ამის მიზეზი არის ბევრი. დაახლოებით 3 კვირა რაც ლარის კურსი, ისევე როგორც მთელი საფინანსო სისტემა არის ფაქტიურად გადაყვანილი მართვის სრულად მექანიკურ, ანუ ხელოვნურ მოდელზე. ბუნებრივი მოთხოვნა მიწოდება აღარ აქვს ადგილი, ეს ყველაფერი როგორც გითხარით მექანიკურ მართვაზეა გადასული. ფაქტია ბაზარს ეროვნული ბანკისგან ჭარბად მოთხოვნილი ვალუტა მიეწოდება. ამის რეზერვები არის, რასაც ახალი წესების შესაბამისად სტატისტიკურად დაზუსტებული ციფრებით და რიცხვებით მხოლოდ რამდენიმე კვირაში ვნახავთ. და ეს მერწმუნეთ გაცილებით მეტია ვიდრე 60 მილიონი დოლარის მიწოდება, რომელიც ეროვნულმა ბანკმა გამოაცხადა გასულ კვირაში.